ლეიბორისტული პარტიის საჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა დავით რობაქიძემ დღეს ხელვაჩაურის ამომრჩეველს გამგებლობის კანდიდატი და მაჟორიტარი წარუდგინა. მუნიციპალიტეტში თვითმმართველობის არჩევნებზე გამგებლობისთვის პედაგოგი მაყვალა მიქელაძე, ხოლო მაჟორიტარი დეპუტატობისთვის ბიზნესმენი უშანგი ცეცხლაძე იბრძოლებს. ხელოვნების პედაგოგის მაყვალა მიქელაძის თქმით, მისთვის პრიორიტეტული მიმართულებები განათლების სფერო, სოციალური პრობლემების მოგვარება და შიდა სასოფლო გზების რეაბილიტაცია იქნება. ამომრჩევლებს კანდიდატები სოფელ ხილნარის ცენტრში წარუდგინეს. ჩემი გამარჯვების შემთხვევაში ჩემი მუნიციპალიტეტის მოსახლეობას პირდები, რომ შიგა პრობლემების მოგვარებაში დავეხმარები. ყველანაირად ვიზრუნებ მათი კეთილდღეობისათვის, განათლებისათვის, შიგა გზების მოწყობაში, საბავშვო ბაღის პრობლემები აქვს, წყლები აქვს ხალხს მოსაგვარებელი. პირველ ხუთეულში სამი ქალბატონი გვეყოლება, პარტიულ სიას ბატონი უშანგი ცეცხლაძე ჩაუდგება სათავეში, საკრებულოს სიაზეა საუბარი. აქედან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ ხელვაჩაურის რაიონში პარტიული სია დაკომპლექტებულია 25 ადამიანით და იმედი გვაქვს იმის, რომ ეს ხალხი ქალბატონი მაყვალას ხელმძღვანელობით ნორმალურ და სერიოზულ შედეგებს დადებს.